მოგესალმებით, ეს გურის მომის ვებგვერდის გადაცემა. მთავარი თემაა მე ჟურნალისტი თეა იოსელიანი ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს განვითარების ფონდის ხელმძღვანელი, ცნობილი საოპერო მომღერალი ბატონი პაატა ბურჭულაძე, რომლის მიმართაც საზოგადოებაში ბოლო დროს განსაკუთრებული მოლოდინები სწორედ პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით გაჩნდა. ბატონ პაატას განცხადებებით, რომ ის გადადგავს იმ ნაბიჯს, რაც რთული გადასადგმელია, ნიშნავს თუ არა ეს, რომ ის აპირებს პოლიტიკაში მოსვლას, ამას ჩვენი სტუმრისგან გავიგებთ. მოგესალმებით ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა გადაგიხდით იმისთვის, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებით. ბატონო პაატა, დღეს თქვენ გახსენით ფონდის ოფისი ოზურგეთში, რომელიც რამდენადაც გვაქვს ინფორმაცია პირველ ეტაპზე მთლიანად გურიას მოემსახურება. მოდით მოკლედ ვისაუბროთ ამაზე, გასაგები არის, რომ საქველმოქმედო ფონდის მიმართულება რა იქნება, მაგრამ მე თქვენგან მაინტერესებს რა, საზოგადოებაში რატო გაჩნდა მოლოდინი, რომ პაატა ბურჭულაძე აპირებს პოლიტიკაში მოსვლას? გეტყვით, პირველ რიგში დიდი მადლობა თეა, რომ მომიწვიეთ, ჩემთვის დიდი პატივია, რომ თქვენ ტელევიზიაში გამოვიდე. ეს ფონდი დაარსდა, ეს არ არის საქველმოქმედო ფონდი, დავიწყოთ აქედან, ეს არის ფონდი, რომელიც აუცილებელი იყო დღეს, რომ გამეხსნათ. იცით, რომ მე მაქვს ორი ფონდი კიდევ, ფონდი უფრო სწორად, ორი ფონდი. ეს არის ფონდი იავნანა, ეს რომელიც არის საქველმოქმედო, და ფონდი ივერიისა, რომელიც არის საცერტო საქველმოქმედო, ორივე თავის საქმეს აკეთებს. მაგრამ დღეს იყო აუცილებელი, რომ დაარსებულიყო ფონდი, საქართველოს განვითარების ფონდი, გამომდინარე იმ სიტუაციიდან, თუ რა სიტუაცია დღეს საქართველოში. მე გეტყვით ერთ რამეს, რომ დღევანდელი საქართველოს სიტუაცია უბრალოდ არის რბილად, რო ვთქვათ, არადამაკმაყოფილებელი. აი ზუსტად მაგიტომაც დავარცე ეს ფონდი. და ყველას აქვს იმის ცდელობა, რომ ამას დაარქვას პოლიტიკური პოლიტიკა, თუმცა მარტო მცდელობა კი არა, ყველას აქვს ამის სურვილი, რომ ეს გადაიზარდოს პოლიტიკაში. თუმცა ბატონ პაატა, თქვენთან, აი რასაც ჩვენ ცენტრალური მედიიდან ვიგებთ, თქვენ არ უარყოფთ იმას, რომ შეიძლება მოხვიდეთ პოლიტიკაში? ძალიან შესაძლებელია. თუმცა ამბობთ იმას, რომ ამ ეტაპზე ამის საჭიროებას ვერ ხედავ, მაგრამ კეთდება ასევე განცხადებები, თუ ქვეყანა ისევ გააგრძელებს, როგორც აი ამ 4 წლის განმავლობაში იყო, მე ხედავ ამდენ უიმედო ადამიანებს. ანუ ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ თქვენ ემზადებით უბრალოდ პოლიტიკაში მოსასვლელად და აი ნაბიჯის, კონკრეტული ნაბიჯის გადადგმა, რას ელოდებით თუ კი ამბობთ, რომ დღეს ქვეყანაში სიტუაცია არასტაბილურია? თეა მოგახსენებთ, რა არისით, აი ამ ჩემი გეგმა არის, ახლა ფონდის გეგმა დღეს, რომ სამთავროში წარმოადგინოთ ის ხედვა, რომელიც ქვეყანას ამ რთული, რბილად ლაპარაკობ, მე ხარ მინდა ძალიან ისეთი სიტყვები ვიხმარო, ძალიან რთული სიტუაციიდან გამოიყვანოს. ეს რთული სიტყვარი ძალიან რბილად ნათქვამი. და მე მინდა გითხრათ ერთი რამ, ჩვენ ამას მერე წარუდგენთ მთავრობას და მოვითხოვთ მთავრობისგან, რომ ეს შესრულდეს. თუ მთავრობა ინებებს და ამას შეასრულებს, თუ ის შეძლებს, რომ ეს შეასრულოს, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ მარტო ტაჟს დავუკრავთ და ვეტყვით, რომ დიდი მადლობელები ვართ მათი. ხოლო თუ ეს ვერ შეძლო და ან არ გააკეთა, მაშინ გადაიდგმება სხვანებში და მაშინ მე თქვენს სულ სხვა ინტერვიუს მოგცემთ. ანუ აქ გულისხმობთ იმას, რომ ხელისუფლება არ მოგისმენთ ამ შემთხვევაში, პაატა ბურჭულაძე იქნება გადაცემის სტუმარი არა როგორც ფონდის ხელმძღვანელი და არამედ როგორც წინასწარ თქვა, მაგრამ ყველაფერია შესაძლებელი, რა თქმა უნდა. ბატონ პაატა, იცით, საინტერესო რა არის, თქვენ დაიწერა ერთ-ერთ მედია საშუალებაში ისიც, რომ ოქტომბრისთვის, ძირითადად ოქტომბრის დასაწყისში იტყვით, რომ აპირებთ პოლიტიკაში მოსვლას. არ ვიცი მე ეს ინფორმაციები საიდან აქვს, თუმცა იქვე კითხულობ იმას. ოქტომბრის დასაწყისში უკვე დამთავრებული იქნება არჩევნები და რაღა აზრი აქვს მაშინ პოლიტიკაში მოსვლას? არა, ოქტომბრის დასაწყისში იქნება არჩევნები. მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ჩქაროთ იმიტომ და სამი თვე იმიტომ არის ეს, რომ ზუსტად ამ მთავრობამ ინებოს და მიხედოს ხალხს. და მარტო ეს დაპირებები არ იყოს და ეს უიმედობა მოკდეს. ხო, უიმედობა რა არის? მოგეხსენებათ, საგარეჯოში და გარდამანში იყო არჩევნები. დიახ. სამარცხვინოა და დიდი უიმედობა ის, რომ 32%, 30 და 32% ხალხის მივიდა არჩევნებს. ეს რას ნიშნავს? რომ 70% ადამიანს, ვისაც არჩევნებში შეუძლია მონაწილეობა, ხელი აქვს ჩაქნული ცხოვრებას. და არაფრის იმედი არ აქვს და არ მიდის არჩევნებზე, იმიტომ რომ არ ხედავს იმის საჭიროებას, იმიტომ აზრი არ აქვს ის. არ იცის ვის მიხდეს მას და აზრი არ აქვს მისთვის. და ეს რას ნიშნავს, იცით? ეს იმას ნიშნავს, რომ არალეგიტიმურია ეს მთავრობა, რომელსაც აირჩევს 30%.
და ეს იმას ნიშნავს, რომ ერთი წლის მერე ეს 70% იწვის, ეს ჩემი მთავრობა არ არის, ჩემი არჩეული მთავრობა არ არის და გავაკიდე რამოდენიმე ხანი და ეს ხალხი გამოვა ქუჩაში. და ღმერთმა არათქნა ჩვენ მივიღოთ რამე. რევოლუცია ან რაღაცა საქართველოს მეც ვეღარ გადაიცანს. მაგრამ ბატონო პარატა, აი განცხადება თუნდაც რა დღეს მე პირადად მოვისმინე, ქაბატონ ხათუნას განცხადება ლაგაზიძის, რომელიც თქვენი ფონდის წარმომადგენელი არის, ამბობს რომ ის რასაც ხელისუფლება უკეთებს, პირდაპირ ციტირება რომ მოვახდინო, ის რასაც ხელისუფლება უკეთებს გურიანთა გურულებს, ეს არის დამამცირებელი, ჩვენ ამას ყველაფერს წერტილს დავუსვათ. ატარებს თუ არა მსგავსი ტიპის განცხადებები უფრო პოლიტიკურ შეფერილობას და შინაარს, ვიდრე თუნდაც ცნობები ფონდის საქმე. ნი მარტო მაგაცხადება არა, რაგაცხადებს გაკეთდა დღეს შეხვედრაზე თეატრში, უზურგეთში, ყველა პოლიტიკური ხაზის განცხადება იყო. რაც ნიშნავს პოლიტიკური ხაზი? ხალხი, ეს არის რაც გვაწუხებს ჩვენ. ამას გინ პოლიტიკა დაარქვით, გინ ხალხის წუხილი, გინ ხალხის გამოძახილი. ეს არის ჩვენ გვაწუხებს და ეს შეიძლება ყველაფერი პოლიტიკურად აღიხსნას, რა თქმა უნდა. ბატონო, ბატა, არის თუ არა ეს დაკვირვების, ედგვარ დაკვირვების პროცესი, თქვენ რეგიონებში დადიხართ, იქნება ოფისები, ეს ერთი იმიტომაც არის მოსახლეობაში ასეთი მაღალი მოლოდინი იმის, რომ თქვენ მიიღებთ სხვა გადაწყვეტილებას და თქვენ უკვე სხვა ამპლუაში წარდგებით ქართული ხალხის წინაშე, თუნდაც იმიტომ, რომ საარჩევნო წელია. აი სწორედ ამ საარჩევნო წელს ხდება ის, რაც ხდება ამ თქვენ ოფისების გახსნა რეგიონებში და არის თუ არა ეს ერთგვარი დაკვირვების პროცესი საზოგადოებაზე, რამდენად შეიძლება თუნდაც პაატა ბურჭულაძეს ქონდეს იმ საზოგადოების იმედი, რომ ის მოვიდეს ხელისუფლებაში, თუ კი ამას გადაწყვეტს, რა თქმა უნდა. მე მინდა ერთი რამე გითხრათ და გამოცხადოთ ჩვენ საზოგადოებას, რომ ჩემი იმედი მათ ყოველთვის უნდა ქონდეთ. მე მაგას არ იმედს არ დავკარგავ ადამიანს. ზუსტად მაგიტომაც გადავდე ერთი ფონდის მუშაობა. იავნანა, გადავდე ფონდი ივერიისა, გადავდე კი არა, გავაოქმე ყველა ჩემი გასწული საზოგადოებით, რომ იყო საქართველოსში და უნდა მივხედო ამ საქმეს. და რატომ მაინც და მაინც ეხლა? ამაზეც გაგცემ პასუხს. იმიტომ რომ წლების განმავლობაში ყოველთვის იცვლებოდნენ ხელისუფლებები და მოდიოდა ვიღაც უკეთესი და იყო რაღაც ის იმედი, რომ უკეთესი მოვა. უკეთესი მოვა, უკეთესი მოვა და მე ყოველთვის შორის ყოველთვის ვედექი ხოლმე ახალ მოსულ თავრობას წინ, ახალ მოსულ ძალას და ხელისუფლებას, იმიტომ მეც მქონდა იმედი, რომ ისინი უკეთესობისკენ შეცვლიდნენ ყველაფერს. დღეს ამის იმედი მეც აღარა მაქვს, იმიტომ რომ არ ჩანს არც ერთი ძალა, რომელმაც შეიძლება რამე კარგი შემოსთავაზოს. ჩანს ერთადერთი, რომ ოცნებამ შეიძლება კიდე თავიდან დაპირებები მისცეს ხალხს და თავიდან ხალხმა ისევ მიზრულებული და ოცნება. 4 წელი ერთხელ მისთანხმა, 4 წელს კიდე გაუგზელებენ, მერე კიდე მოითხოვს ერთ 4 წელს, 12 წელი გავიდა ცხოვრება, ბავშვები ზრდებიან, ხალხი ბერდება. Ну, ეს უკვე არანორმალურია. ანუ ამბობთ რომ იმედი თქვენც არ აქვთ, არა თუ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც ელოდებოდა სწორედ იმ ძირეულ ცვლილებებს, თუნდაც სოციალური. რა თქმა უნდა, აი მე ზუსტად მაგ იმედის გაგვივობა მითხა ხალხში და მინდა რომ დავინახო როგორ აინტერესებს ხალხს, იმითო დავდივარ და ვესაუბრები ყველას. მოვილი მთელ საქართველოს ახლა ამ 2-3 თვეში. მოვილი მთელ საქართველოს, ყველგან გავხსნით ჩვენ წარმომადგენლობებს. აი ნახეთ დღეს რა იყო დარბაზში. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენი ფოტოგრაფი დადიოდა, იღებდა სურათებს და ხალხი უკეთეს. ასე იყო სამხრეთ ზავახეთში. ხალხი ტუალეტებზე ხელს ეფარებდა, რომ სახე არ დაენახა და სურათი არ გადაგდო. დაშინებას არ ადგენს. ეს შეიძლება წინა ხელისუფლების დაშინება უკვე დღეს ჯერ კიდე ახსოვთ, შეიძლება დღევანდელიც არის. მაგი მე არ ვიცი. მაგას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, თავარია რომ ხალხი არის დაშინებული. მაგრამ მე როდესაც უკვე დაინახეს, რომ ჯერ თავიდან არ იყო ის, მე ნახეთ თუ რამდენი გამოსვლელი იყო და რამდენი პრობლემა და უკვე ვეღარ ჩერდებოდით ისეთი ამბავი იყო. და ამიტომაც თავარია რომ ხალხს ჩაუსაყოთ იმედი, რომ არ არის ყველაფერი დაკარგული და მართლა შეიძლება რამის გაკეთება. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელი მთავრობა ყურად იღებს ამას და გამოიხმურება ჩვენს მოთხოვნას. თუმცა ბატონო პატა, დღევანდელი ხელისუფლება ისედაც იცის, იმიტომ რომ ისინი ისეთ დაპირებებით მოვიდნენ, რომ მათ შესწავლილი უნდა ქონოდათ უბრალოდ საზოგადოების არა მარტო განწყობა, არამედ სოციალური მდგომარეობაც, მათი პრობლემები, მათი პრიორიტეტები და აი ეს წინა 9 წელმა მისწამა და ამის შესაძლებლობა, რომ პირდაპირ უკვე შესწავლის სიტუაციიდან დაიწყოთ რაღაც საქმეების გაკეთება, თუმცა ეს ამ 4 წელიწადში როგორც საზოგადოება ამბობს და რა უკმაყოფილებაც არის საზოგადოებაში, არ გაკეთდა. პრინციპში იგივეც ამბობთ თქვენ. ხლარო ხელისუფლება ვერ შეძლო ამის გაკეთება. მე გეტყვით რას? ვერ შეძლო კი არა, არ შეძლო. აი მოდით ასე დავარკოთ. იმიტომ რომ რომელმა მინისტრმაც, ну, ცოტა წინ გავიდეთ იქით, გადადგა რაღაც ნაბიჯი, პრინციპში განთავისუფლეს. არავინ აღარ არის.
დღეს არიან მინისტრები, ვინცაც არაფერი არ გაუკეთებია და ზიან კაბინეტებში. აი ეს არის უმოქმედობა, დროის კვლა და ეს არის ზუსტად ის, რაც აფერხებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. მაგრამ თქვენ თქვით, რომ ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი გუნდი, სხვადასხვა სფეროში გამოცდილი ადამიანები, პროფესიონალები და ჩვენ შევიმუშავეთ ერთგვარ სამოქმედო გეგმას, ან უბრალოდ ქვეყნის განვითარების გეგმას და შევთავაზებთ ხელისუფლებას, რომ მან ეს განახორციელოს. თქვენ ფაქტიურად რასაც საუბრობთ, ეხა დიდად დარწმუნებული არ უნდა იყოთ იმაში, რომ ამას ოცნების ხელისუფლება გააკეთებს. Ну, როგითხაც სიმართლე, მართლა არაა. ზუსტად მაგას გეუნი, მაგი გამოაცხადე კიდევაც. მე ძალიან მინდა ჯეროდეს, რომ მაგენ მაგას გააკეთებ. მიუცეთ თუ ცოტა ხანი, სამთოში ჩვენ მას დაუდებთ და შევატყოთ, როგორი დაიწყებენ ამას თუ საერთოდ იყურადებენ ამას. ბატონო პაპა, არ ხოლმე საუბრები იმაზე, რომ თქვენი გამოჩენა დღეს, აი ესეთ აი ამ ამპულაში და ასეთი აქტიურობით ნიშნავს იმას, რომ როგორც ექსპერტების ნაწილი ამბობს და საზოგადოებაშიც უკვე გაჩნდა ამაზე ერთგვარი საუბრები, რომ თქვენ ხართ ოცნების ერთგვარი დამხმარე რგოლი, რომ მათ მოიგოს 2016 წლის არჩევნები, ისევე როგორც საუბრობენ იმაზე, რომ თქვენ რაღაც კავშირს ძებნიან თქვენსა და ყოფილ ხელისუფლებას შორის. Ну, რა გიწევთ? რა შეგიძლიათ ამ ადამიანებს უთხრათ? Да, ძალიან მარტივად უპასუხებ მას, მათ რომ დავიწყოთ საიდან, ოცნებიდან თუ ნაცნობი? კი ბატონო, დავიწყოთ ოცნებიდან. ოცნებიდან თუ დავიწყოთ? მე მგონი რომ ჩემი აქ ჩამოსვლა ოცნების პროპაგანდა არ უნდა იყოს. მე რასაც ვილაპარაკე და რასაც ვამბობ ხა თქვენი ტელევიზიით და როგორ შეიძლება ეს დაეხმაროს ოცნებას, მე ვერ წარმოვიდგენი ესე, რომ ეს შეიძლება ამორიცხოთ, არა? და რა შეიძლება ნაციონალებს, რომ მე ვთქვათ იძახიან კიდევაც, რომ აი ნაციონალების არის. მე ვიყავი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ჩხალი დაჩაგრული ადამიანი ნაციონალებზე, იმიტომ რომ მათ მე სამშობლოს მოღალატედ გამომაცხადეს. გახსოვთ, მაშინ მე რო ჩავედი და მოსკოვში რო დავეხმარე ინვალიდ ბავშვებს ჩემი ხელოვნებით და მე არ შემელო მაშინ არ ჩავსულიყავი საქმმოქმედო აქცია არ ჩამეტარებინა იქ. ისე რომ ნურცავი, ნურც იმას და ნურც ამათ მე ნუ შემოდარებენ. მე ერთმანეთს გეტყვით, მე ვარ დღეს იმ ხალხის მხარდაჭერი, ვისაც მართლა ინტერესებს საქართველოს გაერთიანება და საქართველოს წინსვლა და ანუ საქართველოს განვითარების ფონდი წარმოდგენ და ქართველის, ნამდვილი ქართველი, მე მიგვიქრება, ყველა ნამდვილ ქართველის ბერჩი უდგა. ხო, ანუ მე ისე ვიკითხავს, რომ დაუბრუნდე რა დასაწყისში დაგისვით აი ამ რეგიონებში, აი ოფისების დახსნასთან, მოსახლეობასთან, ესეთი აქტიური შეხვედრებთან დაკავშირებით. ამბობენ იმასაც, რომ პაატა ბურჭულაძე თავისი წონიდან და ავტორიტეტიდან გამომდინარე არ არის ის ადამიანი, რაც რაღაც ცდის ერთგვარ ცდა გააკეთოს იმაზე, რომ რა მოხდება 2016 წლის არჩევნებზე, თუ მას არ ექნება მყარი გარანტიები, რომ ის აუცილებლად ამ თავის ავტორიტეტს და წონას გამოიყენებს იმაში, რომ მოგდეს ხელისუფლებაში. და ამ შემთხვევაში, ანუ იგივე კითხვას რო დაუბრუნდე, თქვენ თლიანად ეყრდნობით უკვე იმას, რაზეც გესაუბრებათ მოსახლეობა, რომ რამდენად მყარ გარანტიებს იძლევა მოსახლეობა, რომელსაც სხვათაშორის დაპირებების უკვე აღარჯერა და ეს კიდე ძალიან რთული მომენტია თქვენი თუკი მოხვალთ პოლიტიკაში ეს პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან რთულ პერიოდში მოგიწიათ მოსვლა, მოსახლეობა ფაქტიურად იმედი ყველაფრის დაკარგული აქვს. აი ზუსტად მაგია ჩემი მოსვლის მიზანი. მე აქ არ ჩამოსულა რომ ვინმეს რამე დავპირდე. მე აქ დავპირდე ერთადერთ რამის დარბაზში. რომ მოვაძლევ მათ დღესდღეობით როგორც ფონდი, კიდევ ერთხელ ხასუსო, ეს არ არის პოლიტიკა, მოვაძლევ მათ ტრიბუნას, რომ ამ ტრიბუნიდან თავრობა მათ გაუგებს და მათ მოისმეს, მათი ხმა მივა თავრობამდე. ეს იმე დაკარგულობა, აი ზუსტად ეს იმე დაკარგულობა, მე მინდა გავავიძო ხალხში თავის თავმოყვარეობა, რომელიც დაიკარგა უკვე ხალხში. თუმცა ბატონო პაატა, მაგალითი გვაქვს იმის, რომ აი ამ შემთხვევაში ის რგოლი, რომელიც მუშაობს იმაზე, რომ ხალხის ხმა მივიდეს ხელისუფლებამდე, კონკრეტულ ტელევიზიებსაც გულის ხონთუნდა ამ შემთხვევაში პირდაპირ ბრძოლა მიდის მათ წინააღმდეგ, თუნდაც იმიტომ, რომ ის ხალხის ხმა არის მოდეს ასე მკაფიოდ, ასეთი პროტესტის ტონით და ასე შემდეგ და ასე. აი ზუსტადაც რომ ჩვენგან ეს ხმა მივა იქამდე, მე მაგის მეტი კი არა, მე და მაგაში ვარ დარწმუნებული. ამიტომ ვაგროვებ ჩვენ ამას ყველაფერს, მასალებს, დღეს მეოთხე ქალაქია სადაც ჩვენ ჩამოვიდით. ბატონო პაატა, თუ კი გადაწყვეტთ, რომ თქვენ პოლიტიკაში მოხვიდეთ და 2016 წლის არჩევნებში ჩაერთოთ, ფიქრობთ თუ არა, ნაფიქრით თუ გაქვთ თუ არა იმაზე, რომ ეს იქნება კოალიციური თუ დამოუკიდებლად, როგორც დამოუკიდებლად? კი, რატო გავასწროთ ახლა მოვლენებს? მე პირობას გადავლებს, რომ თუ კი ეს გადაწყდა, თუ კი ეს მოხდა, აუცილებლად მოვალ და ყველაფერს გეტყვით. ახლა დღეს რო ვილაპარაკო მე კოალიციაზე, ეს იქნება არასერიოზული და ან რამე საერთო. ჯერ ერთი ადამიანი როცა ფიქრობს,
უნდა იფიქროს ყველაფერი და იმედი უნდა ქონდეს. აი იმედი რაც მე. Თუ იმედი გაქვს, რატო უნდა იფიქრო ისეთი, რომ ის იმდენი პროცენტით მოხვიდა, რომ კოალიცია შექმნა. უნდა იმედი იქონია იმაზე, რომ მოხვიდა ისე, რომ არ დაგჭირდეს არც ერთი კოალიცია. Ეს საქართველოსში, სხვა შორის ის პარტიები, რომლებიც არიან, უნდა იზრუნონ აი 70%-ს, რომელსაც იმედი აქვს დაკარგული და არავის არ დაჭერდება ის კოალიცია, თუ კიდე არ წმენს ეს ხალხი რამის გაუკეთებენ. თუმცა უკვე ხალხს მართალი გითხრათ, მართლა აღარ ჯერ არის. დღეს ძალიან კაფეო დაპირისპირებული არის საზოგადოება ერთმანეთთან, ქვეყნის საგარეო კურსთან და მიმართულებასთან დაკავშირებით. ანუ ფაქტიურად ორად გაიყო საზოგადოება, ერთი ნაწილი, რომელიც უფრო ევროპული გზის მომხრე არის, მეორე ნაწილი, რომელიც დასავლეთისკენ მიმართულებას არჩევს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა პოლიტიკოსისთვის და ამ შემთხვევაში თქვენ არ გესაუბრებთ როგორც პოლიტიკოს, მაგრამ ადამიანი, რომელიც ფიქრობს პოლიტიკაში მოსვლაზე. მოდი, თქვენი შეფასება მაინტერესებს. ეს როგორი არის, იმიტომ რომ იწერება ხოლმე, წერენ იმასაც, ნუ შეიძლება ეს ედგვარი დაძდებს თან დევი არის ამ პროცესების, რაც ადამიანი გადაწყვეტს პოლიტიკაში მოსვლას, მაგრამ რომ თქვენ რუსეთის მიმართ უფრო მეტი სიმპათიები გაქვთ ვიდრე ევროპისკენ. Ну, რუსეთის მიმართ როგორ მაქვს მე სიმპათიები, მაგას გეტყვით გულახდილად. ეხლა რუსეთისგან მე უფრო სიმპათიები მქონდა როგორც ხელოვანი, იმიტომ რომ მე რუსეთის ხელოვნებამ ძალიან ბევრი რამე მომცა, რუსეთის მუსიკამ, იმან მე ამას მომაღლა ვიძახდი, იმიტომ რომ მე მისნობდნენ კიდევაც როგორც ერთ-ერთი კარგი რუსული ბანის წარმომადგენელი და შალაპინს მადარებდნენ და ესეთ მომღერლებს ეს რუსეთს აქვს ეს და თორე დღეს საქართველოს არის მარტო ევროპა, მე ამას გეტყვი თქვენ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გავიფუჩოთ ასეთ კარგ მეზობელთან, ასეთ დიდ მეზობელთან, როგორც არის რუსეთი. კარგს ატო უძახი, კარგს უძახი, იმიტომ რომ მინდა რაღაცნაირად წინასწარ ვუთხრა, რომ ჩვენ ცუცა ფიქრობთ მათზე. იმიტომ რომ არის რაღაც ძალიან გაუგებარი სიტუაცია დღეს, ძალიან დაბალ დონეზე არის ჩვენი მოლაპარაკება ერთმანეთში. ფაქტიურად მე არ ამგონია რომ სწორი იყოს, რომ ასეთ არ იყოს საერთოდ კონტაქტი. როგორ გინდა დაებრუნა ჩვენ ჩვენი ტერიტორიები, თუ გინდა აფხაზეთ, თუ გინდა სამაჩაბლო, თუ არ გვექნება საუბარი ამაზე და წლების მანძილზე ჩვენ არავინ არაფერს არ ველაპარაკობთ. კარასინი და აბაშიძის ფორმატი არ არის ეს ის ფორმატი, რომელიც შეიძლება ადამიანს ველაპარაკოს ტერიტორიებზე და იმაზე. ეს არის უბრალოდ უვიზო მიმოსვლა, ვაჭრობა, აი ეს და თვითმფრინავები თუ აღდგება. ეს ის ფორმატია. დანარჩენი უნდა სახელმწიფო ველაპარაკოს, სახელმწიფო უნდა გამოთქვას ასე, თორე ფაქტიურად ეს პრობლემა ჩვენ ამოვარდით სოფლიო რადარებიდან. ამოვარდით იმით, რომ უკვე ობამაც კი გამოდის და იძახის თავის სიტყვას, უკრაინას ახსენებს, რუსეთის აგრესიას ახსენებს, საქართველოს საერთოდ არ წუხსენებია. ეს არის ჩვენი დიპლომატიის კრახი, ჩემს აზრით. და ამიტომაც სულ ყველაერი მიდგომარი საჭირო. კარგი, მაგრამ კითხავთ გასპროფთან დაკავშირებითაც, რამაც გამოიწვია მოსახლეობის საკმაოდ სერიოზული პროტესტი, თუნდაც იმ გასაიდ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს გასაიდუმლოებული იყო. პირველ რიგში ეს მაინტერესებს, თქვენ როგორ თვლით, უნდა იყოს თუ არა მსგავსი პროცესები გასაიდუმლოებული და მეორე, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ ქართველი ხალხის უმრავლესობისთვის, მოსახლეობის უმრავლესობისთვის რუსეთი არც იმ ფორმით და არც ამ ფორმით მისაღები არ არის. Ну, как Газпроми არის რუსეთის იარაღი, თქვენ ხო იცით ეს. Газпромის, ეს ახლა რუსეთი გაზ გამოუშვებს საქართველოს, თუ არ გამოუშვებს, იმდენად მიზერულია, რომ Газпромს მაგი არც დაეტყობა. იმიტომ რომ საქართველო არის ძალიან მოსკოვის ერთი რაიონის იმ მოსახლეობა. აი მოსკოვში ერთი რაიონის მოსახლეობა მთელი საქართველოს მოსახლეობა უფრო ნაკლებიც. ამიტომ ეს არის უბრალოდ პოლიტიკური მნიშვნელობის ის და ჩემი საზრით მე ასე მგონია, რომ ჩვენ არ უნდა დავეხმაროთ ამას და უცებად უნდა იყოს ალტერნატივა, როგორც აქვს ჩვენ აზერბაიჯანიდან და ნუ რა თქმა უნდა შეიძლება ირანის გაზეთ ლაპარაკი და იქ კიდე სხვა უკვე გასადენებზე არის საუბარი. რა თქმა უნდა, მე ხარ კითხვას დავსვამდა თქვენ ალბათ ისევ მეტყვით, რომ მოვლენებს ნუ გავსწრებთ წინ, მაგრამ აუცილებლად მინდა კითხოთ, შევიდა ბატონი პაატა ბურჯულაძე პარლამენტში, მოვიდა უმრავლესობით და პარლამენტში ხვდება თავარ ოპოზიციური ძალები, რომელიც ესეთ ნაციონალური მოძრაობა, თავისუფალი დემოკრატები და აქეთ არის ოცნება. აი ვისთან არჩევს პაატა ბურჯულაძე, რომ გამოძებდეს საერთო ენა? მოდით ახლა ნუ გავასწრებთ მოვლენებს, მაგრამ მე გეტყვით ერთ რამეს, მე სიამოვნებით გავასწრებთ მაგ შეკითხვაზე. იცით თეა, კარგი ადამიანები და სამშობლოს მოყვარულები არიან ყველა პარტიაში. აი მოდით ასე ვთქვით, მე ამას არ ვიძახი, ამას ვიძახი ძალიან. ყველა პარტიაში არის ადამიანი, ვისაც აწუხებს საქართველოს მოვლა. ჩვენ ძალიან ცოტანი ვართ. 1990 წელს საქართველოს ცხოვრობდა 5.5 მილიონი ადამიანი. დღეს საქართველოს ცხოვრობს 3.700.000 ადამიანი.
ჩვენ სადა ყავს ახლა არა გვაქვს ესეთი ფუფუნება რომ იცით რა ეს ნაციონალია ეს ოცნება ეს გავყაროთ აი ეს გვერდი და ვიღაცები ვეძებოთ არა გვაქვს ამის ფუფუნება ყველგან არიან კარგი ადამიანები აუცილებლად ყველა მერთად უნდა რაღაცა გავაკეთოთ და ამიტომაც მე გეუბნები თქვენ რომ ანუ თქვენ ეთანხმებით იმას, რაზეც საუბრობენ ექსპერტები და ანალიტიკოსები, რომ დღეს ის დროა, თუ კი ვინმე ახალი ძალა და ამ მესამე ძალას ყველა ელოდება, რომ თუ კი შემოვა ვინმე ახალი ძალა, იმ შემთხვევაში უნდა მოხდეს იმ ადამიანების, საზოგადოების იმ ნაწილის ერთად თავმოყრა, რომელსაც აქვს გააჩნია თავისი ხედულებები ეროვნულ ღირებულებებზე, ეროვნულ და ეროვნული იდეოლოგიით გამორჩეული საზოგადოების ნაწილის. რა თქმა უნდა, უნდა მოხდეს ესე, იმიტომ რომ ყველგან არიან ეგეთი ხალხი, ყველგან. ეხა ერთია რომ ისინი ვერ ახდენენ, ვთქვათ, თავის იმას ზეწოლას თავის პარტიის წევრებზე და ვერ იმაშვებიან. აი გინახია თუ გინდა ერთი პროექტი რა, მაგალითად, არის მთავრობაში ნაციონალები იყო ოპოზიცია რა. გინახიათ რომ ერთი პროექტი მაინც რაც კარგი უთქვია ოპოზიციას გაეკეთებიოს ნაციონალებს, არ გინახიათ. იმიტომ ნაციონალი ძახიან არ ვარგა. გინახიათ რომ ოცნება გააკეთოს რომელიმე პროექტი, რასაც ეუბნება თქვა ნაციონალები დღეს. არა, იმიტომ რომ არ ვარგა. რატო არ ვარგა? ეგება იმასაც რა აქვს რაღაც კარგი გასაკეთებელი. და ამ შემთხვევაში ფერი სიმედი გაუთ. მე იმედი მაქვს რომ გამოიღვიძებს ეს ხალხი და ჩვენ ეროვნულ ინტერესს გავაკეთებთ. პარტიულს კი არა, ეროვნულს. ეს არის ყველაზე მთავარი. ანუ თქვენ მაინც ხალხის გამოღვიძების იმედი გაქვთ და არა ხელისუფლების. მე აი მაგი მინდა რომ გამოიღვიძოს ხალხმა. კარგი, იცით რა მინტერესებს? როგორ აპირებთ აი ამ საზოგადოების ფართო მასებთან, ისეთ განსაკუთრებით მნიშვნელოვან საკითხებზე, პრიმეულ საკითხებზე, აი ამ ადამიანების აზრების არა მხოლოდ იმას, რომ მას რა ინტერესებს და მას რა უნდა, არამედ უბრალოდ ის როგორ შეიძლება ამ ადამიანს რაც უნდა ის ჩვენ გავაკეთოთ. ну როგორ ვაპირებთ მაგას? მაგას ვაპირებთ ჯერ ერთი ადამიანი როცა იცის რა უჭირს, ის ხედავს გამოსავალს იქიდან, იმიტომ ის ფიქრობს ყველაზე მეტს მაგაზე და ის მოგიყვება თუ რა არის მისი თხოვნა, რომ ის როგორი გზით შეიძლება მაგის გამოსვლა. აქედან გამომდინარე უნდა მოხდეს. მაგრამ ამას ჭირდება სერიოზული ბერკეტები, იმიტომ რომ ეს არ შეუძლია დღეს გააკეთოს ოპოზიციამ, ეს უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ, იმიტომ რომ ყველა ბერკეტი ხელისუფლებას. ზუსტად მაგაშია საქმე და ჩვენ გვინდა ხელისუფლებამდე ეს მივიყვანოთ. ჩვენ უნდა მივიყვანოთ სამართლიანობა, რომ აღდგეს საქართველოში. სამართლიანობა არ არის მურუსიძის დანიშნა, ეს არ ხმამაღლა შეიძლება ამაზე ლაპარაკი. მურუსიძეს მოყვება ის, რომ საქართველოს სამართალი არ იქნება არასდროს. ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც გამოვედი და გამოაცხადე და თქვით ეს განცხადება, რომ მურუსიძეს იქ დანიშნა არ შეიძლება და ეს არ იყო, თქვა, წინამთავრობის მარტო მოსამართლეების დანიშნული, ეს იყო იმ მოსამართლეების, რომელიც ახალმოთავრობა მაერჩია. ესე იგი აწყობს იმ თავრობასაც აწყობდა ეგეთი ადამიანი, ვინც ხელს მოუწევს ყველაფერზე. ამ თავრობასაც აწყობს ისეთი, რატო გადავაგდო თუ არის ადამიანი, რომელიც ყველაფერზე ხელს მოგიწევს, რატო გამოსადეგია. და ამას მოხვება მე სხვა და ჩვენ სამართლიანობა არასდროს არ იქნება. აი ეგ არის ყველაზე საერთო. ჩვენ ვიმდივართ იქამდე, რომ ჩვენთან სამართალი არ იყოს. ჩვენ ყველას აი ეს უნდა ყველაფერი. არა, ჩვენ ვიმდივართ იქამდე, რომ თქვენი პოლიტიკაში მოსვლა გარდაუვალია. ყველაფერი იქიდან გამომდინარე, რაზეც თქვენ ისაუბრეთ. და რაზეც ხედავ და რაზეც ამბობთ, რომ თუ ეს ასე არ იქნება, მე პოლიტიკაში აუცილებლად მოვალ. ანუ ეს მას მნიშვნელობა. ნიადაგი იმისთვის მზად არის, რომ თქვენ პოლიტიკაში მოხვიდეთ. რატო? იმიტომ რომ აი ესეთი რაღაცაა. თქვენდათი ფიქრეთ, მე წინააღმდეგია რა, ყოველ შემთხვევაში თქვენაც დავეთო. კარგი, და ბოლო კითხვას დაგისვამთ. თქვენ თქვით, რომ ჩემთვის წითელი შუქი ჯერ არ აუნთია ხელისუფლებას, მე ეს პრობლემები მომწონს. წინა ხელისუფლების დროს ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ხელისუფლება თუ კი თქვენ გადაწყვეტთ, რომ უფრო აქტიური გახდეთ პოლიტიკური კუთხით, ხელშეშლით. ეხა მე თვითონ შუქს არ უძახი, ნუ წერა ხელისუფლება მე მქონდა ძალიან ისეთი წითელი შუქები, ის არქნა, ეს არქნა, მაგრამ არ გამოუვიდათ, მაგრამ აქ არ არის ახლა ისეთი აქტიური, აქ არის ვარდისფერი შუქები, აი მაგალითად ვარდისფერი შუქს მე უძახი, რომ ეხა ქუთაისში ჩავდივარ და ვიცით, რომ იქ გამოუცხადეს ზოგიერთ ხალხს, თუ გიცხეთ, ძალიან ბევრს არ მიხვიდეთ ამაზე, თორე გექნებათ პრობლემები. ნუ აი ესეთი რაღაცა, ესე კონდა სხვათაშორის იმაშიც სამწუხაროდ რა. იმიტომ რომ ჯერ თქვენ არ გითხოთ, რომ პოლიტიკაში აპირებთ მოსვლას და იქნება ამიტომაც არის ჯერ შუქი ვარდისფერი. ჯერ ვარდისფერია, კი, ვარდისფერია. იყოს წითელი რა მოხდა. წითელი შუქი რა შეგვე, წითელი შუქი ერთ მხრივ ხო აჩერებს ხალხს, მაგრამ მეორე თუ რა ინტერესებს. რატო აჩერებენ? ისე რომ ესეც არ არის. ყველაფერზე შეიძლება რაღაც დადებითის გამოტანა. და ბოლოს, ქველმოქმედება და ქველმოქმედი, ეს წინა ხელისუფლება როცა აპირებდა 2012 წლის წინა საარჩევნო პერიოდში, ჩვენ ყველაზე ხშირად გვესმოდა ეს, რომ ამ ადამიანს უნდა ვენდოთ იმიტომ და დაუდგეთ უნდა გვერდში იმიტომ, რომ ის იყო დიდი, არის დიდი ქველმოქმედი და ის ყველაფერს გააკეთებს ხალხისთვის.
აი ამ სიტყვამაც, ამ სტატუსმაც დღეს გარკვეულწილად დაკარგა თავისი შინაარსი, შეიძლება ესე უხეშად რო ვთქვათ. რატო დაკარგა საინტერესო? იმიტომ რომ ადამიანები უკვე ამბობენ იმას, რომ თუ კი ეს ადამიანი იყო ქველმოქმედი, მას შეეძლო დღეს უფრო მეტი გაეკეთებინა მოსახლეობისთვის, ვიდრე გააკეთა იმდენი, რაც გააკეთა. ანუ ამ შემთხვევაში ეხლა საუბარი არის რაზე? დაპირებების მოსახლეობის აღარჯერა და რთულია რომ მოსახლეობა მხოლოდ დაპირებებზე დაყრდნობით მოიყვანო საარჩევნო ყუთებთან და ხმა ვიღაცისთვის მიაცემინო. მეორე ის რომ სიტყვა ქველმოქმედებაც მაინც და მაინც ეხლა უკვე აღარჭრის გამომდინარე იმ სიტუაციიდან, რაზეც ვისაუბრე. თავარი რაზეც საუბრობენ ისევ ექსპერტები და ანალიტიკოსები რომ მოვიშველო, ეს არის გუნდი. და ყველა ამბობს და ჯერდება იმაზე, რომ თავარი არის კარგად შეირჩეს და სწორად შეირჩეს გუნდი, რაც იქნება ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი, რომ არჩევნებში ადამიანმა რეალურად გამოიმარჯოს. თქვენ გაქვთ თუ არა ამაზე მიუხედავად იმისა, რომ ჯერ პოლიტიკაზე არ საუბრობთ, გათვლა გააკეთეთ თუ არა, იმიტომ რომ რამდენჯერმე ახსენეთ, რომ პროფესიონალები, კვალიფიციური კადრები. ესე იგი, მოდით რა ვიცი, ჩემი გუნდი მე მინდა ეს შევარჩიო ისე. გუნდი არის სხვა შორის პოლიტიკური ხო არ არის ჩვენ. გონჩიაც გუნდი, გუნდი ყავს და სამი კალბატონი აქ არ ვზანდებოდა. ეხლა იტალიაში არიან ისეთი კონფერენციაზე. თლიანად ვერ ჩამოვედით, მაგრამ მე გეტყვით ერთ რამეს. გუნდს ვარჩევ პირველ რიგში პროფესიონალი, რა თქმა უნდა, თავის საქმის დიდი მცოდნე და პარალელურად თავის ხალხის მოყვარული. ეს დიდი, ეს ძალიან დიდი მნიშვნელობაა. იცით, ადამიანს თუ არის დიდი პროფესიონალი და არ უყვარს თავისი ხალხი და უყვარს მარტო თავისი ოჯახი, ეს ადამიანი არ გამოგადგება. ეს შეიძლება ძალიან კარგი პროფესიონალი იყოს, მაგრამ ეგეთი გუნჩი არ გამოგადგება, იმიტომ რომ ეს არის თავის თავზე მოზრუნავი ადამიანი. და ამიტომაც აი ესე ვარჩევ ჩვენ ხალხს და რა თქმა უნდა, იმითი რომ საქმის ბოლომდე მიყვანი, რომ შუაგზაში არ მიგატოვებს. ეს არის კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა. და თქვენ ამ ანუ ეს თქვენი დიდი პლუსი კიდე. დიახ, რა. აი, კარგი გუნდით მოსვლა. აუცილებლად. ასე თქვენ ამბობთ, რომ ძალიან სერიოზულად ეგიდებით. აუცილებლად, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა და მე მინდა რადგან გურია უყურებს ამას, სომალეთ ჩავალთ, ანჩხუჩე და ჩოხატაურში, ისე რომ მალე შევდებით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებ, მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღე ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა საქართველოს განვითარების ფონდის ხელმძღვანელი, ცნობილი საოპერო მომღერალი ბატონი პაატა ბურჭულაძე. მე მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით ნახვამდის.